ახლა ვისაუბრებთ ძალიან საინტერესო თემაზე, რომელსაც ჰქვია დიდი შესვენება. ეს არ არის მხოლოდ ერთი ფილმის ამბავი, ამიტომ ჩვენ გვექნება ძალიან საინტერესო მსჯელობა, მაგრამ საინტერესო არის ის, რომ როდესაც ეროვნული კინოცენტრის გვერდზე დაიდო კადრები, რომ კინოფილმ დიდი შესვენებას გადაღებები დასრულდა, ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია ამ ყველაფერმა. ამ ინტერესის მთავარი ნაწილი ალბათ უკავშირდება მის რეჟისორს, დათა ფირცხალავას და ჩვენ ახლა გავაკეთებთ ერთგვარ შესავალს, თუ როგორ მოვიდა ის ამ ფილმამდე. დათა ფირცხალავას ჩვენ ძირითადად ვიცნობთ მოკლემეტრაჟიანი ფილმებით, საკმაოდ წარმატებული ფილმებით. პირველი გახლავთ მამა. ჩვენ ახლა ნახავთ ამ ფილმის კადრებსაც და პოსტერს. ეს არის ფილმი, რომელმაც ლოკარნოს კინოფესტივალზე მოიგო. ეს არის ორი ძმის ისტორია, რომლებიც ხვდებიან მამას. ისინი ერთად არ ცხოვრობენ და სულ სხვანაირად ხდება ღირებულებების გადაფასება მამისა და შვილის ურთიერთობის და მოდი ახლა უღარ გავაგრძელებთ ხას. მართალია ფილმი დიდი ხანი არსებობს, მაგრამ შეიძლება არის კიდევ ვინმე, ვინცაც აწი უწევს ამ ფილმის ნახვა. მეორე მისი ფილმი უკვე გახლავთ საშლელი, რომელიც ასევე ნომინირებული გახლდათ ლოკარნოზე, მოგებით მას არ მოუგია, თუმცა მოიგო თბილისის და ბათუმის საერთაშორისო კინოფესტივალების საშლელის. შინაარსი არის ძალიან ძიმე, ეს გახლავთ ძალიან ძაფრი ფილმი. ეს არის ფილმი იმ შესახებ, თუ როგორ აიღებს ერთი კაცი სადარბაზოდან ფანჯარაზე მიჭედებულ შეშას, ხის ფიცრებს იმისთვის, რომ საკუთარი შვილი გაათბოს და უბრალოდ ღუმელში შეაკეთოს ეს შეშა. თუმცა აი ეს ცარიელი ფანჯარა დარჩენილი ხდება მსხვერპლის მიზეზი, აი ამ ფანჯრიდან გადმოვარდება პატარა ბავშვი, აი იმ შვილის კლასელი, რომელიც იმ ღუმელით ტბება, გადმოვარდება, გარდაიცვლება. ეს არის უმძიმესი ფილმი და აი საინტერესო რა არის ისიც, რომ დიდი შესვენება, რასაც ახლა ჩვენ ვისაუბრებთ, სწორედ ამ საშლელიდან იღებს სათავეს, იმიტომ რომ რეჟისორი ამბობს, რომ საშლელში განვითარებული ამბავი, აი კლასის ამბავი, სადაც ეს ბავშვი იღუპება, უკვე სხვა თაობაში გადადის დიდი შესვენების ამბავშიო. დიდი შესვენება როგორც სპექტაკლი ჩვენ ყველას ნანახი გვაქვს, მეგობრებო, სხვადასხვა დადგმებით. და შენ ერთად ვიყავით, ერთად განვიხილეთ, ერთად განვიცადეთ, ვინერვიულეთ და ძალიან მოგვეწონა. ეს იყო თავის, არა, ეს ჩვენ ყავით სამეფო ოფიცია. ასევე თავისუფალ შეადგმული და ნიკოლოს შენ კიდე სხვაგან გაქვს? მე ეს ორივე ვერსია ვნახე და მესამე ვნახე ახალციხეში, სადაც ვანო ხუციშვილმა დადგა და სხვათა შორის ძალიან საინტერესო იყო. შუქი ჩაქრა ისე მოუხდა ეს პრემიერაზე, შუქის წასვლა და იმ გარემოს და სხვათა შორის ძალიან კარგად მიიღო მაყურებელმა. მე ჩემი ერთ-ერთი საყვარელი თემაა თანამედროვე ქართულ თეატრში, ამიტომ მადლობა თქვენ ამაზე. აი ზუსტად ეს იქნება ჩვენი პირველი შეკითხვა ალბათ ჩვენ სტუმრებთან. წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრებს დათა ფირცხალავა, სცენარის ავტორი და ფილმის უკვე რეჟისორი, ფილმის რომელიც გადაიღო და ბერდი არაბული ამ ფილმის მხატვარი. დათა, აი ამ ხელა შესავალი გავაკეთეთ. ვიცით რომ დიდი შესვენება როგორც სცენარი დიდი ხანი არსებობს, სამი ინსცენირება უკვე ვიცით, მაგრამ აი რაღაც ერთს თქვენ მაინც არ მოგასვენათ თითქოს ამ სერიე სცენარმა და კიდე უბრუნდებით უკვე ფილმის სახით. აი რა ხდება იქ ისეთი, რაც მაინც არ მიდის დავიწყების მხარეს და არ გასვენებთ? სიუჟეტი იგივე არის, მოცემულობა, რომ ერთ-ერთი კლასელი ბიჭი კრიბავს დანარჩენ კლასელებს თითქოს ერთი შეხედვით რაღაც უწინარი მიზეზით, რომ ძველი დრო გაიხსენო. მაგრამ ამ ყველაფრის უკან იმალება რაღაცა შურისძიების წურვილი და სპექტაკლი იყო უფრო მაინც რაღაცებში შემზღუდა რაღაცა. ოდიში და აქ ყველაზე მნიშვნელოვანია სად კრიბავს? სკოლაში. ხო. ძველ სკოლაში, კი. უფრო მეტად სკოლის ბუფეტში. და სპექტაკლში, ანუ პიესაში ესე იყო, რომ უკვე შეკრებილები არიან და მერე მოდის ეს გუგას გმირი და ფილმში გადავწყვიტე, რომ გამოკეთებინა ის გზა, რომელიც გამოიარა, სანამ იქამდე მოვლენ ამ ბუფეტამდე, სადაც მიდის ეს кейფი. სანამ აქამდე მოვლენ, მთელი გზა რომ გამეტარებინა, როგორ მივიდა ამ მთავარ გმირთან, მეორე მთავარ, საერთოდ ამ ფილმს სამი მთავარი გმირი ყავს, ეს ეგრე გამოდის. ერთი არის ეს ვინც იყო ჩაგრული, მეორე არის ვისაც შურისძიების წყურვილი აქვს და მესამე მცლა ჩაგრული არა, პირიქით ამ ჩაგრულის მარჯვენა ხელი. და მესამე არის ადამიანი, რომელიც ყველაზე მეტად დაიჩაგრა რაღაც მომენტში. რაღაცა ის რაღაც ფალთახედვა ამ სამიდან ერთმანეთზე გადადის რა. ასე იყო გადანაწილებული დღევანდელი გადმოსახედიდან თქვენს ბავშვობაშიც როლები, თუნდაც თქვენს კლასში. ეს ამბები საიდან დაგროვდა? თქვენი პირადი გამოცდილება და პირადი ტრავმებია? არა, რაღაცები განცდები და შეგრძნებები არ თორგი თვითონ სიუჟეტი გამოგონილია თავიდან ბოლომდე. მაგრამ ნუ ჩემი თაობა და ალბათ უფრო პატარები და შეიძლება უფრო დიდებიც რაღაცა
მოკლედ მაგ სკოლაში გამოვლილები ვართ და გამოწრთობილები ასე ვთქვათ რა და ასე რომ გამოგონილს ფლატ ვერ დავარქმევთ ამ ამბებს ნამდვილად ხო? ნუ კი შეიძლება მასე ითქვას, მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის რომ შეიძლება იმ მომენტში ძალიან ძაფრი იყო შეგრძნებებით და უსიამოვნო ეს ყველაფერი, მაგრამ რაც დრო გავიდა და მეერე რომ გადავხედე და გადავხედეთ ჩვენ ყველამ ან ჩვენს წარსულს ყველაზე დიდი გამოცდილება მოგცა მაგ პერიოდმა რა სკოლამ როცა ადამიანი ოჯახის მეორე გამოდის პირველ სოციუმში ხდება და მან ყალიბდება მან უყალიბდება რაღაც ხასიათის ფისებები და შეიძლება დღეს ჩემი ნაკლი ან ჩემი პლუსი იყოს იქიდან გამომდინარე რა და ამიტომ გონია რომ რაღაც საინტერესო თემა არის ისეთია რომელიც ყველას შეეხება იმიტომ რომ სკოლა ყველას გვაგავლილი და როგორ ფიქრობ აი ეს პრობლემა წეღან თქვენ თქვით რომ ჩაგრელი და ჩაგრული ეხლა ქვია ამას ბულერი და ბულინგის სხერპლი და ამაზე საუბრობენ ჩვენ არასოდეს არავინ ამაზე არ გველაპარაკება ჩვენ როცა 90-იანებში ვსწავლობდით სკოლაში გველაპარაკებოდა და ეხლა უკვე ამაზე აშკარად საუბრობენ პრობლემები მაინც იგივე დარჩა მიუხედავად იმისა რომ კლასიფიცირება მოხდა პრობლემის შეიძლება, უბრალოდ შეიძლება ფორმები შესვალა. იქნებ უფრო გამძაფრდა და უფრო მასშტაბური გახდა ეს პრობლემები და უკვე ერთი კლასის მასშტაბში აღარ არის. ერთი სცენარი აქვს ფილმში, სადაც ერთი კლასელი მეორეს ეუბნება, რომ ბავშვობაში მეორე კლასში ძალიან მომდა საჭირო ოთახში გასვლა და გავიდა და ამ დროს დაირეკა ზარი, შევიდა მთელი კლასის ბიჭები და დაცინეს. და ეუბნება კიდე კაი დღევანდელი დრო არისო, იმიტომ რომ გადამიღებდით ვიდეოებს და დადებდით სადაც ატვირთ თავსაც მოვიკლავდიო რა, შემსხვებოდაო რა ძალიან და ანუ უფრო მასშტაბური გახდა ჩაგვრის საკითხი და უფრო მძიმეა ხო? და ჩაგრულები შეიძლება ფიზიკურად არავინ არ ეხება ახლა ერთმანეთს, მაგრამ თუნდაც ის ერთი ვიდეო უკვე შეიძლება მოედოს გაცილებით მეტ ადამიანის ცხოვრება მთლიანად. აი ჩვენ ახლა სხვადასხვა საკითხებზე ვსაუბრობთ და ხშირად არის ხოლმე ასეთი შეკითხვა, როდესაც ახალი ფილმი გამოდის, რომ რაზეა ფილმი. ჩვენ იმიტომ ვსაუბრობთ ამდენს, რომ მაყურებელმა თვითონ გადაწყვიტოს რაზეა ფილმი, იმიტომ რომ ეს რაღაც ესეთი კლასიფიცირება არ ხდება. მაგრამ პატარა ექსპერიმენტის სახით მე გადავწყვიტე, რომ გვეკითხა ჩვენ მთავარი პერსონაჟებისთვის თუ რაზეა ფილმი და ერთი ფრაზით რაღაცნაირად აეხსნათ თავიანთი წარმოდგენა და თავიანთი აღწერა ამ ფილმის შინაარსზე. მოვისმინოთ თუ შეიძლება მსახიობების პატარა კომენტარები. პატიებაზე და სხვის აღმოჩენაზე, რომ აი მარტო მე კი არა, აი სხვაც არის და ისიც ცუდად არის. დრო თავისთავად არაფერს არ განკურნავს. თუ რაღაც დააშავე ცხოვრების რაღაც მონაკვეთში, უნდა მიხვიდე და ითხოვ პატიება. თუ გაწუხებს ეს, იმიტომ რომ თავისთავად ეს არ გაქრება, ამიტომ საჭიროა გააზრება ამის, რაც მოხდა იმ ძველი მოვლენის, რომ მე ამისგან გათავისუფლდე. ყველაზე მეტად არის წარსული წენის გადააზრებაზე. უპრომეთეთ პატიება და წარსულის გადააზრება გამოვიდა წინაპლანზე. სინქრონებით როგორც მოვისმინეთ და ახლა არის ჩვენთვის რეალურად ალბათ ის დრო რომ წარსული გავიხსენოთ ამ ფილმთან ერთად, ჩვენი ბავშვობა გავიხსენოთ. ჩვენ ახლა საუბრობთ სკოლებზე და საინტერესო რა არის ცი, აი ბერდი არაბული მაგალითად ჩვენი მეორე სტუმარი არის ხევსურეთის სკოლა გამოვლილი. ჩვენ სხვა შედარებით დიდი ქალაქების სკოლიდან და როგორ ფიქრობ ბერდია, სიტუაცია მაინც ერთი იყო ყველა დროს და ყველა სკოლაში თუ აი ქალაქი განსაზღვრავდა რაღაცას? რა თქმა უნდა, განსხვავება არის, მაგრამ რეალობა იგივეა რა, ანუ ფორმები შეიცვალა რაღაც, რეალობაც შეიცვალა, მაგრამ იგივე ხდებოდა ჩემს სკოლაში, ასე თბილისის სკოლებში, უბრალოდ აქ უფრო მძაფრად იყო რაღაც, ბევრი ჩემთან 10 ბავშვი რო სწავლობდა, აქ სწავლობდა 50 და უფრო მრავალფეროვანი იყო ამათი ემოციები და ამათი ურთიერთობები. წარმოდგენა თითქმის არ გამიჭირდა რა, ვიზუალური წარმოდგენა როგორც სივრცეში უნდა ყოფილიყო ეს ყველაფერი, კლასები და რეფნები. ხო, აი რა უნდა შეგეკნათ? აი ფილმის მხატვრობა სულ სხვა გამოცდილება და სულ სხვა გამოწვევა. რა ვიზუალური უნდა შეგეკნათ იმისთვის, რომ ჩვენ რომ ნახავთ ამ ფილმს, ჩვენ ბავშვობაში დაუბრუნდეთ პირდაპირ? შექმნით უფრო ვიმუშავეთ ბუფეტის შექმნაზე. უფრო ბევრი რამის შეცვლა მოგვიწია, უფრო გაკეთება, ვიდრე დანარჩენი რამოდენიმე სკოლა ჩვენ და საბედნიეროდ და ისე სამწუხაროდ დაგხვდა ისეთი, რომ 50 წელი ალბათ რემონტი არ ჩატარებულა თბილისში, იყო ეგეც სკოლები და ჩვენ გაგვიმართლა ამ ხრივ კლასები და ერეფნები იყო ერთ ორ სკოლაში და აი ბუფეტში სადაც ფილმის დიდი ნაწილი ხდება, იქ თითქმის ყველაფერი ჩვენ შევქმენით. იმიტომ რომ ეს პროსხანაირი გარემო გვინდოდა ყოფილიყო და არა მხოლოდ სკოლის ბუფეტი, სადაც მთელი ეს
ემოციური ფონი გრძელდება ძალიან დიდი ხნის განმავლობაში და უფრო მისტიკას ყოფილიყო, უფრო ისეთი ყოფილიყო, რომ ამოვარდნილი ჩემთვის პირადად სკოლა და გარემო სკოლის მწვანე კედლებთან ასოცირდება. თქვენთანაც ასე იყო? ჩემთან მწვანე და ზემოთ თეთრი. შენთან? ჩვენთან ლურჯად იყო შეღებილი. და რატო იყო გადაწყვეტილი ამ ფერში? თქვენთანაც ეს ფერი დომინირებს, როგორც 90-იანი წლების სტანდარტული კლასები და არა, ეს სტანდარტია ბავშვებს ფსიქოლოგიურად, რაც ამშვიდებს, ეს ნორმალურია, არა აღზნებადი ფერები, მაგრამ იმის იქით რა ხდებოდა, ეს არის საქმე და ეს მომწონს სწორედ. აი იმის იქით რაც ხდება, ერთ პერსონაჟს აქვს, გავამხილოთ ერთი დეტალი, ხო შეიძლება ისეთი მდგომარეობა, რომ პერიოდულად ერევა გული. ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ გადაცემამდე და ესეთ რაღაც ვიფიქრეთ, რომ იქნება ეს გულისრევის მდგომარეობა არის სუ ის, რომ მაინც აწובה ის ძველი ტრავმები, ის ძველი რაც მასში არის. გასაკანსარაძლებს. ხო, აი სწორედ ნათ ქონია გასაკანსარაძლებს. ასეა მართლა ეს ჩანს. ჩანაფიქში ეგრეა, როგორ გამოვა და რამდენად მინიშნება იქნება მაგაზე, ეგ მეორე საკითხია, რამდენად გამოგვივა ეგ. ეს არის ან ვინც უნდათ იქცეოდა დანარჩენ კლასელებთან იმ ადამიანს რაღაცას ინდისის ხმარო. არასვენებს რა ეს ყველაფერი რა და ყველაზე მეტად გაურბის ამ წარსულს, რაღაცა ცდილობს რა შექმნა საკუთარი თავი, სკოლა გარეუბანშია გადადის, ქალაქის ცენტრში სადღაც მოყავს სოლი, მუშაობს, საკმაოდ წარმატებული ბანკირი არის. ო. მაგრამ სტანდარტული. არა, არა. მანქანა ყავს რაღაცა, კაი მობილური ბოლო მოდელი. ხო, ნუ რაღაცნაირად ეს თავი ესე შეფუთული ყავს და მაგრამ სულ გულერეო პერიოდულად ხო რაღაცებზე და ყველაზე მეტად რასაც გაურბის ის მოდის სახში, მოდის კლასელი, რომელიც ეუბნება, რომ უნდა შევიკრიბოთ ხვალ ბიჭები. და იქ ვითარდება შემდეგ მთელი ამბები. შეგიძლიათ გაიხსენოთ გადაღებები, როგორ მიდიოდა, რა ვითარებაში, იმიტომ რომ პანდემიის პირობებში ალბათ თქვენს გაგირთულოთ, ხო, მუშაობის პროცესი, გადაღებები, როგორ წარიმართა ეს ყველაფერი, თუ შეგიძლიათ მოგუყვეთ ხატრობის გარდა, ვთქვათ, ხატრობის. და კადრებიც გვაქვს, სადაც პირბადეებით ჩანხართ თქვენ ყველანი, რომელიც მუშაობთ ესე. სინამდვილეში როგორი იყო ეს შეკრება კლასის? სინამდვილეში გადაღება მიდიოდა, ნუ რაღაცა ისეთი მესამე ფილმი არის, რაც გადავიღე და ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის არის, რომ მეგობრული ატმოსფერო იყოს, რომელსაც მივახწია და მაგით მე შემიძლია ჩემთავზე ვთქვა, რომ ამაყივარ, იმიტომ რომ ვარჩევ ისეთ ხალხს, რომელიც საჭიროა რომ იქ იყოს. იუე ბერდია და კიდე რამდენიმე ისეთი ადამიანი, რომელსაც თქვა პირველად იყვნენ გადასაღებული. და რამით გასვლა რო არ შეიძლება უკვე კარგახანია, როგორ მოერგეთ რემ რეჟიმს? დავეგეთ. რაღაცა ნებით ხერხებით ასე ვთქვათ, გასავლებით. გადავიღეთ და ყველანაირად ვთქვით. მივიღეთ უფლება რომ ღამე გვემუშავა და ანუ ღამეთაც მიდიოდეთ. ყველანაირად ვეცადეთ რომ და მართლა რაღაცა ზოგისთვის შეიძლება დამთხევა იყოს, ზოგისთვის შეიძლება რაღაცა უიესეს მომ. ჩემთვის მართლა სასწაული არის რომ ამ ხელო ჯგუფი ვიყავით და არ შემოაი ჩვენ. იცი რა არის ძალიან მნიშვნელოვანი, უკაცრავად გაწყვეტინებ, ცოტა დრო გრჩება და მინდა რომ აი ეს თქო ჩემი აღქმით და რაც ყველაზე მეტად მომწონს ეს არ არის ჭკუის სასწავლებელი და რაღაცა კეთილის და ბოროტის განსაზღვრელი ფილმი, ეს არის უბრალოდ შეფასება მოვლენებისა, რომელიც რაღაც აი საშემსრულებლო ფორმატს კი აი კინო ხერხით მუშაობდნენ სპექტაკლშიც, იგივე სამეფო უბნისთეატრში რაღაცა ძალიან ზედმეტი გამომსახველი, რამაც მე ძალიან მომხიბლა, ხო? აი მოვიდა მე მგონი დრო, როცა ძალიან ბუნებრივად და გასაგებენაზე ესეთ პრობლემებზე უნდა ვილაპარაკოთ. ანალოგიური ფორმა გაქვს ჩენარჩუნებული კინოშიც თუ იქ ახლა როგორც ხვდები რაღაცა სხვადასხვა პარალელები ვითარდება. რამდე ორი პერსონაჟი დაემატა სპექტაკლიდან განსხვავებით და აი ხო რა რთულია ახლა რო ვილაპარაკო რა ხო. თავი რაც თქვენთვის დამახასიათებელია უკიდურესი სიმძაფრის და დიდი პოეტური განწყობის შეჯახება მამაში და სასწაულში ასე ხდება და ახაც ეს იქნება? შეიძლება, არა. Ну, ერთი ვიცი რომ საკმაოდ ზაფრი იქნება და საინტერესო, იმიტომ რომ ვერავინ ვერ გამოიცნობს როგორ განვითარდება მოვლენები. ანუ ეგ რაღაცა საინტერესო, აა, მაყურებლისთვის ეს ყოველთვის რაღაც დეტექტიური ხაზიც არის და თქვენი ჩანაფიქრია რა გინდათ მიაღწიოთ ამ ფილმით? რა არის თავი? აი ერთ ფრაზაში შეიძლება ჩამოვაყალიბოთ სანამ დავუშვებ. მალე გააქცუნებთ ამ კასს. არ ვიცი, დაუბრუნდეთ კლასელებთან. მოვიკითხოთ? ხო, ნუ აი
მე მგონია რომ ყველაზე მართალი ურთიერთობა იგი იყო რა, იმიტომ რომ მაგათთან ერთად გავიზარდეთ ყველა ჩვენი ყველაფერი ციან და აი წლების მეერე კლასას ვურ დაურეკავ ჩემთან რაღაც ხვანაირი სიხალისე არის და მოვიკითხოთ უბრალოდ ბავშვობასთან დაბრუნება ესე იგი ხო რაღაცნაირად ეთანხმებით ბერდია თქვენს კი რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპია სამყაროს შეცნობის ბავშვისთვის და სკოლა რასაც აი ყველაფერი ეგ მაგაში რაც დღეს სამწუხაროდ აი აკლიათ ამ პანდემიის გამო ბავშვებს არა და რაღაცნაირად სიმბოლურიც კი არა რომ აი დიდი შესვენების დროს რომელიც აიღო თითქოს მსოფლიომ მაშინ გადაიღეთ დიდი შესვენება შეიძლება რაღაცნაირად აი სიმბოლური დატვირთვაც დავინახოთ ამ ყველაფერში ალბათ ყველა საინტერესებს როდის გამოვა ფილმი გადაღებები ახალი დასრულებული ახლა ეწყება მონტაჟის ეტაპი და მე დიდი იმედი მაქვს რომ ფილმი გამოვა მაშინ როცა უკვე ჩვენ შევძლებთ კინოდარბაზებში წასვლა მე დიდი იმედი ასე ვარაუდობ შეგვიძლია თარიღი ვთქვათ როდის დავა თარიღს ვერ ვიტყვით, მაგრამ ალბათ შემდეგი წლის პირველ ნახევარში. 2021. კარგი, წარმატებებს გისურვებთ და დიდი მადლობა წარმატებებს. გვაქვს იმედი, რომ აი ეს იგივე სიმძაფრე და ინტერესი, რასაც აქამდე სპექტაკლში ვნახულობდით, შესაძლებელია ახლა უკვე კინოში სულ სხვანაირად იქნება გადმოტანილი.